მოკლედ, შენი ასპარეზობის შესახებ მინდა ორიოდე სიტყვით თქვა. იყო რაღაცა შეცდომები, იყო ჩვენი გადმოსახედიდან რაც შევხედეთ, იყო ის მომენტი, რომ მეტოქემ არ გაგიშვა, რაღაცა ტექნიკური წუდი იყო შენ ოპონენტთან მიმართებაში და უსაფრთხოების მანევრი გააკეთე და გადახვედი ტრასიდან. როგორც ჩვენ შევხედეთ, შენი გადმოსახედიდან რო გვითხრა რა? მოგესალმებით პირველ რიგში. ნუ ეტაპიდან გამომდინარე, ყველა ერთნაირი სტილით არ დადის, ყველა სხვადასხვა სტილი გვაქვს სიარულში. სამწუხაროდ ის იყო, რომ ჩემი მანქანა ჩქარი იყო ბევრად და ამის გამო ის რომ ნელი მანქანა იყო, გადავჩქარდი. და ის თხელი კუთხით მიდიოდა თან, ანუ ტექნიკურად, ანუ რო ავიღოთ ესე, ანუ თუ თხელი კუთხით მიდის მანქანა და მდევარი დიდი კუთხით მიდის, უკვე ძალიან დიდი შეცდომაა, იმიტომ რომ აჩქარებული თემა მიდის იმაში, რომ ჩქარი მანქანაა დიდი კუთხით მომენტებში. და ის რომ ნელა მიდის, უკვე მანდ არის პრობლემა, რომ ან უნდა დატრიალდე და თავი დაიზღვიო, ან უნდა დაეჯახო პირდაპირ და დააზიანო მანქანა. როგორც დავინახეთ, ყველანაირად კონტაქტს ავერიდეთ თავიდან, მოხდა ის რაც მოხდა, ნუ სპორტია. სპორტია. აქ ყველაფერი ხდება, სამაგიეროდ აიჯის გუნდმა, ავტოიმპორტ ჯორჯის გუნდმა გადმოგცა ეს საჩუქარი შენ და რავი, ჩვენი თანადგომა ყველა სპორტსმენს და რაც მთავარია, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია არის ის, რომ ქუჩას მოვწყდეთ და გადმოვერთოთ ტრეკზე. დიახ.